და ჩვენი სტუმრები არიან. მე უკვე ერთი მოძრავი ხო? და წარმოვიდგინე მარიამი როგორ იღლება თავის მეწყვილესთან ერთად რეპეტიციის დროს. მოკლედ ცეკვა ვარსკვლავების მორი გიწყვილია ჩვენი სტუმარი. ხვალ დარწმუნებული ვარ რომ ისევ ისეთი რაოდენობა დასკდება ტელევიზორთან. ხო, რეიტინგი მოხსენით ყველანაირი. მე უკვე მოგმართავთ პირადად თქვენ ჩვენი სტუმრები არიან რატი გაჩეჩილაძე მის არაჩვეულებრივი მეწყვილე მარიამ ჩიტაძე. მეგობრებო, ყველანაირი რეიტინგი აქვს მოხსნილი ცეკვა ვარსკვლავებს. ისეთი ციფრები დადო. ჩათვალეთ რომ თქვენ გიყურებთ მთელი საქართველო. ხა, რა შეგეძლო ყველა. მართლა. მეც ნახე ეგ და არ ვიცი. ნახე ხო ციფრები? ძალიან მადლობელი ვარ, ანუ მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის მაგაზე, იმიტომ რომ თლიან ჩვენ ენერგიას და თლიან ჩვენ, ასე ვთქვათ, ყველაფერი რაც გაგვაჩნია ამ პროექტში ვდებთ და ყოველდღე მხოლოდ აი როცა ხედავთ ესეთი რეიტინგი და ესეთი ნომრები რო არის, რა ვიცი, ძალიან მიხარია ეგ. რატიცან ძალიან ჩართულია, იმიტომ რომ გახსნა ეს ცეკვებსაც რატი აკეთებს, ანუ საკმაოდ ესეთი კარგი წვრილი გიგიწყვეს. რატიცწვეც ხარ. მარე მე მაინტერესებს, როდესაც მიიღე ეს პირველი შემოთავაზება, აი როგორ რა რეაქცია ქონდა მალე გადაწყვიტე რომ აი მივიღებ მონაწილეობას, ვიფიქრე თუ, იმიტომ რომ არ არის ეს ძალიან რთული პროექტი. ნამდვილად რთულია. ჯერ კიდევ შარშან დამირეკეს და ანუ ისე მოხდა რომ აი ვერ მივიღე მონაწილეობა, რაღაც სხვა გეგმები მქონდა, მაგრამ ისე დამწყდა გული, აი მთელი წელი მართლა ფიქრობდი რომ აი როგორ ვერ მივიღე მონაწილეობა, ვერ დავთანხმდი და აი მართლა არ ველოდებოდი რომ მეორედ ესეთი შანსი კიდევ მომეცემოდა რომ დამირეკეს, აი ერთი წამითაც არ დავფიქრდი. მანამდე თუ ფიქრობდი? მოდი და მე რო გავიგე რომ რატი არის საერთოდ? მანამდე თუ ფიქრობდი? აი სანამ დაგირეკავდნენ შარშან თუ შარშან? არასდროს, აი საერთოდ სულ ვუყურებდი. იქიდან გამომდინარე რომ რაღაც შენი კოლეგები იყვნენ მონაწილეები. სპორტსმენები გულისხმობდნენ. კი, სპორტსმენები კი, მაგრამ აი მართლა არასდროს არ მიფიქრია. ყოველთვის მომწონდა ვუყურებდი. მაინტერესებდა ეს ნომრები, ქორეოგრაფია, მუსიკა, რომ მე რაღაც ყინულზეც გადამეტანა, მე რაღაც თქვათ მოძრაობები, რაღაც ინსპირაცია ყოფილიყო. მაგრამ ესე რომ მე ამ სცენაზე გამოვიდოდი ვიცეკვებიდან რატისთან ერთად, აი არასდროს არ რატი ხედავ, როგორ ოცნებობდა თურმე შენთან ცეკვაზე. ჩვენ მოწყობილი ვარ სკოლაში. ანუ სკოლაში არის ხაძახი რომ საუკეთესოა. ჩემთვის რატი არის საუკეთესო. მარტო არის მართლა. სხვა ბიჭებო არ გეწყვეთ თქვენს კარგებს. რატი რაც არის მართლა. რატი როგორია მარიამთან მუშაობა? ძალიან კარგია მარიამთან მუშაობა იმ ხრივ რომ ძალიან მომწონს როცა ადამიანი მოდის და მეუბნება რომ პროფესიონალი ამ საქმეში შენ ხარ, გენდობი მიხედე საქმეს დაშორში და გიჯერებ ყველაფერზე. მარიამი ყველაფერზე მიჯერებს, აბსოლუტურად ცდილობს, რომ აი ყველა დეტალი, ყველა ისეთი რაღაცეები გააკეთოს. და რაც თავარია, მნიშვნელობა არა აკადემიას, რა ტკივა, რა ნერა. ნუ ეს სპორტსმენია და მას გამოცდილება აქვს. სპორტული ჟინი. უფრო უადვილდება, ხო? კი, მაგრამ ამიტომ იცოდეთ ასე კარგად ვენური ვალსი წინა ვენური ვალსი, იმიტომ ვიცეკვეთ ძალიან კარგად, რომ საერთოდ არ დავინდე არც ერთი წამით მარიან. პირველი ორი კვირა კიდე ვეჩვეოდით ერთმანეთს და ეგეთი მკაცრი ასე ვთქვათ არ ვიყავი, მაგრამ მესამე კვირას უკვე მეთქი, всё, მორჩა, ისეთი ნაზი ბროლეობა, მუშაობთ. მარიამ, არდანდობაში რას გულისხმობს? ანუ 24 საათიან ვარჯიშ თუ საალბომას ხოდა ადგილი. პირველ რიგში, ანუ ცეკვავთ რთულ ნომრებს. ხო, ძალიან რთული ელემენტები. ხო, არ არის ის, რომ დავუშვათ ხო რაღაც მომარგო ნომერიან რაღაცა. ჩაოლებდით ჯაივი მაგაიცად, რატის კომპოზიცია ვიცეკვეთ, რასაც ცეკავს ხოლმე. მეორე ეპიზოდი. ანუ რატის ნომერი, ხო? რატის ნომერი, ხო? ხო. და ალბათ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ისე მიყვარდა ეს ნომერი ახლა ბოლოს ვალსია, ისე მომწონდა, რომ ამანაც განაპირობა ის, რომ ესე არა და ამბობდა რომ სტანდარტი არ მინდაო, სტანდარტი არ მიყვარსო. სტანდარტი არის დგომში როცა. კი, სტანდარტი არის ხარული და ყველაზე ლამაზი ვალსი და ეგეთი ფოქსტროტი არ მინდა სტანდარტიო და მაგიტო ვიცეკვეთ პირველი ორი ტური ლათინო. ისე რომელი უფრო მარტივია? ახლა მე როგორ დილეტანტი გეკითხები, სტანდარტი უფრო მარტივია თუ ლათინო? ჩემთვის სტანდარტი. და რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ კარგად შეასრულო ცეკვა? ხასიათი, არტისტიზმი, ფუსლი, ფრეიმ, ორა. უფრო მეტად უნდა გავგო თვითონ ცეკვას. აჰა, ხასიათი მაქვს. ხასიათი აქვს ცეკვას და მე უკვე მოძრაობებს და ემა ყველაფერს ტექნიკას კი აგიხსნის პროფესიონალი, მაგრამ თუ ხასიათი არ ქონდა და ის მუსიკა და ის ცეკვა არ გადმოეცი,
დიდა რაც არ უნდა იცეკო ტექნიკურად გამართულო დიდა დაზრი არა. ხო, ნიშანს დაგიწერე შეიძლება ტექნიკურში კარგს, მაგრამ გეტყვია რომ არ ქონდა გული სული. და სიმართლე რომ გითხრათ მაყურებელიც დიდა ვერ ხვდება რა არის ზუსტად სწორე ტექნიკური. მაყურებელი უყურებს ან მოსწონს ან არ მოსწონს. მე თუ გამოვედი და ვცეკო ესეთი სახით. შენ ისე ბზრიარებ ხოლმე სცენაზე არტისტი. ძალიან მნიშვნელოვანი არტისტიზმი. ერთი ბზრიარება შეიძლება მოეწონთ, მაგრამ ესეთ სახით რომ გამოდივარ და სიტყვაზე ვამბობ, ბავშვ ცეკვა არავის არ მოეწონა. რაზე ფიქრობ? აი, ყველაზე მეტად მე იცი რა მზარავ და შეიძლება შენც. ნანიკო ხაზარაძე და აი ამ სიტყვებზე ნერვიულობ შენ აი ამ დროს როდესაც გაცხადებენ აი ვიდრე გახვალ სცენაზე პირიქით როგორც კი სცენაზე გავდივარ აი სულ როგორც კი გადიხარ მაგრამ რო გაცხადებენ მან არა რომ აცხადებენ პირიქით სრული კონცენტრაცია ეს სპორტი ეხმარება რა მანამდე მაქვს ხოლმე ნერვიულობა სანამ ჩავალ პარკეტზე მანამდე ცოტა ნერვიულობა მაგრამ ჯაივამდე კვდებოდა აი მეორე ეპიზოდი ან პირველ ლაივზე საერთოდ არ მინერვიული ეხლა არჩნე სამ და აი ჯაივზე რატო რთულია ჯაივი? ჯაივი რთულია. ყველაზე რთულია. მისთვის რა არის რთული აღარ ვიცი უკვე. მე ისე ვინერვიულა ჯაივზე, მაგრამ როგორც კი დავიწყე ცეკვა, მე მგონი პირველად ლაივზე ვიცეკვა უშენს თუ. ზუსტად მაგ ლაივზე იყო როცა ვიყავით, მგონი მერვეები თითქმის ბოლოსკენ. ხო. აი მე დავიხალე რა, რომ აი მერვე სანამ მოვა და უკვე პირველსაც გახდა. მაის პერიოდში ხარობდა რომ მერვეები ვიყავით, იმიტომ რომ მანამდე მოასტრო ნერვიულობა ყველაფერს. მოიტანა ხო მოიტანა და მერე გავიმეორე მოძრაობები. აღარ ისე ნერვიული რაც ვიცოდი ისიც მავიწყდებოდა და მეთქი შავ. მაგრამ რო ჩავედი თარა საინტერესო ხო ცეკვა არ გრძელდება წუთით 15-20 წამი მაქსიმუმ ხო და მაშინ როდესაც იწყებ რეპეტიციას გონია რომ დაუსრულებელია ცეკვა. კი. ალბათ მარტივად იმახსოვრებს ნახას, იმიტომ რომ მართლა სპორტსმენია და მთელი მისი ცხოვრება გატარებული აქვს დამახსოვრებაში და შესრულებაში. პირველი კი რა ცოტათი გაგვიჭირდა, მაგრამ მაგის მერე ძალიან ადვილად. ცე მაინც რთულია ხოლმე, იმდენად სხვა რაღაც, აი მეც რო ვიწყები ცეკვებში, მე აუ ცეკვა, მთელი ცხოვრება აუ ცეკვა, რა უნდა ეხლა ძალიან და მივედი რეპეტიციაზე და პირველი ნახაზი რო გვანახეს, სათაშორის ჩვენ სტანდარტი მქონდა, ფოქსტროტი და ვუყურებ და ეს ფიქრობ, ანუ ვერ დაუშვი, რა მოკლეა და ვერ დაუშვი, რომ მე კი ეხლა ეს მე რანაირად არ დაგაცეკვავდი შენ. რა ვერ ვიგებ მე კი. ეხლა ეხლა ცეკვა. მე მახსოვს ჩემი ტანგო. დედას გეფიცები მახსოვს ნახაზი ტანგო. მე მახსოვს რამდენი დავისტრესე. მაგრამ ეს არის ურთულესი, ანუ გავიწყდება ყველაფერი რაც ვიკეთებია ცხოვრებაში და იწყებს საერთოდ სხვა სპორტით, მართლა სპორტით და მე რეკ ტკივდება ისეთი კუნთები, რომ კარგი ნუ გაგვიცი რომ არსებობს. სხვა სხვა რაღაც გტკიდება. არ თავდება ეს. თავისი რაღაც არ ფარდება. სხვათა შორის. წონაში დაიკელი? მე მომიმატე. კი, მე დავიკელი. ხო, მეც დავიკელი. ანუ ისე რომ არც ნიემსდელობა რომ დამეკლო თავისი. ქართულზე სხვა რამეები აქ გტკიდება, იმიტომ რომ ქართულს უფრო ის აქვს. რატო სულ მაინტერესებს? თუ სიზმარში თუ გიცეკვია, აი თუ ცე. მართლა? კი, მე ალბათ უცებ ახო სიზმარს. რასაოცარია. სურვილი როცა გაქვს რაღაც ძლიერი, მე მაგალითად სიგარეტს თავს რო ვანებებდი, ერთადერთი რამე იყო გაფრთხილება, რაც ყველაზე მეტად ამამახსოვრდა. აი სიზმარში რომ დაგესიზმრება რომ მეწევ, ესე იგი ძალიან გინდა. ჯერ არ დამსიზმრებია და ესე იგი რაც ყველაზე ძალიან გიყვარს ის უკვე სიზმრება რა. ხო მაგრამ მე მეშინია. აი ერთხელ მომწიე სიგარეტი სიზმარში და შემეშინდა. მე მაინტერესებს ხო რა შეყვა. შეიძლება მომი. აა, ერთხელ ვარ ბე, ერთხელ ვერ დაწდები რა. აი, მე მაგას და შეიძლება. მოდი ჩამოვთვალოთ. მოდი პირდაპირ უთხრათ. კი, თქო, შეიძლება, შეიძლება, კი. შეიძლება. კაი, ვენური ვალსი ნაცეკვი აქვს, ნაცეკვი აქვს. ფოქს როგორიც მეთოდი. ჯაივი ნაცეკვი აქვს, ნაცეკვი. კიდე რა აქვს ნაცეკვი? ჩაჩა ნაცეკვი გაქვს? არა. შენ უკვე თქვი და მე რა გატარე. ის ცეკვა გაატარე. ჩაჩა, შენ თქვი და გაატარე. რატო მალავენ ეს ვერ გავი? მე იმიტომ რომ ინტრიგა იყო. მე არაფერ დასამალი არ ამ. კინოტურია ხოლმე, ეგ ვიცით. კი. ძალიან საინტერესოა. მე კიდევ თქვი და ახლა მე ნეტა რომელი ვთქვი? ვენური ვარსი? არ ვითქვამს. ძათხარ თვალდელი დღისთვის? კი. სად ვარ თქვენი დღისთვის დღეს დღევანდელი დღე კიდე გვაქვს დღევანდელი დღის საღამო კიდე გვაქვს დღევანდელი საღამო მთელი დღე გაქვთ კიდე ნუ თითქმის ლაივის დღეს მაინც უფრო მეტად გავდივართ რაღაცებს და ვემზადებით და მაისე ძალიან ვარჯიშს ვეღარ ვასწრებ ჩემი კითხვა არ დამიშვა ჩხუბობთ ხო ჩხუბობთ ხოლმე არა არა რატო
როგორ მეწყვილეებს უცხობდნენ? ვაიმე, მე და ოთოქო. ძალიან ვიარდა ძალიან არაკომპლექტური ადამიანი. და ცოტა აგრესია ხო არის საჭირო? ცოტა. ვერ არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში. რა საჭირო? აი მე და ოთო კლაუდით ერთმანეთს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ლეტყვებით, გავარდნებით, მომავალში. ის ის მორიელი. მე 7 სეზონი ვარ და არც ერთ მეწყვილესთან არ შეიძლება კომფორტული ბიჭიშეა. კი, არა, ძალიან კომფორტული მეწყვილე ამათ. ესე იდეა. მაგრამ ნახე, ერთი კითხვა მინდა ორი ეს დაგისვათ. მაყურებელმა შეიძლება არ იცის, ეს ცეკვების კონკურსია ცხადია და თქვენ მოგეთხოვებათ კარგი ცეკვა, მაგრამ ცეკვის გარდა ამ კონკურსში ჭირდება მობილიზაცია. მეგობრების, რაღაცა კონკრეტული წრეების, რომ ხარი დაგიჭირონ, რომ უდმივად თქვათ ის რაოდენობა ხმები შემოვიდეს, რომელიც გინდა და ძალიან რთულია პარალელურად რაღაცნაირად აკეთო ეს საქმე. ის თქვა მეგობრებთან ალბათ ურეკავ ყველას ეუნები ორშაბათი მოდის და ასე შემდეგ თუ არა ეუნებოდი რატის აი ხო ჩემი დახალი არის ორსულად და არ მინახავს ანუ გუშინ ვეუნები რომ მე ლაივზე მოხვალ თქო და რა მოვა ლაივზე დღეს-დღესებს შოპში არც გახსოვს ეს არც ანუ მართლაც ხვენია რომ არ მინახავს ჩემი დახალი ესე ორს ვერ ანუ ვერ იცი ვერაფრისთვის უნდა გაგიგონ კი არა ხო ეს მის თელი დღე რამე ჩემთან გუშინ გამიგერო თორმე მალე შოპიაროს და ლაივზე ვერ მოვა და ისეთი მობილიზაცია ჭირდება, იმ და დაივიწყო შენი მშობლები, ოჯახი, შვილები, თუ მოგება თუ გინდა ასე, მოგება თუ გინდა ასე. მშობლები, შვილები, კოტე. კოტე. ხოვინა. აი, ვინ? ჩემი თუთიყუში. აა, კოტე თუთიყუში. აა, კოტე თუთიყუში, მე წავედი შეყვარება. აი, კოტე ეჭვიანო, მე შეყვარებულს დავდი კოტე, მაგრამ ჩემ ძა კატას დოდოქია და ამიტომ. აა, გადავიღეთ და ახლა ცნობილი კატა. აა, გასაგებია. კოტეც ესე იგი, კოტეც მიტოვებულია ცოტახანი. გაგვიგებს კოტე მე. შემდეგ სეზონში იქნება კოტე. შემდეგ სეზონში უკვე კოტე იცეკვებს. ხვალ კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენებ, რომ საოცარი ეპიზოდი გელოდებათ. კინოტური არის ცეკვავე ვარსკვლავებში და თქვენი აქტიურობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მეგობრებო, იმიტომ რომ საოცარ რეიტინგებს ტებს ცეკვავე ვარსკვლავები და მე ვარ დარწმუნებული რომ ხვალინდელი ეს ეპიზოდი თან კინოტურის ეპიზოდია საოცარ შედეგებს დადებს წარმატებას გისურვებთ იმიტომ რომ არ ვიცი ცალკე თემა არის ეს რა ამას ჭირდება ცალკე მობილიზება სტრესია ძალიან დიდი და გამაგდით მოკლედ რატი შენ ცალკე თემა ხარ საერთოდ ახლა დაგემშვიდობებით დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ